მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო. ეს ასე თემაზე. Რა სიტუაციები გიახლოვდებათ? Რა სიახლეები გიახლოვდებათ? Რა სიტუაცია გეჯიუტებათ და აი გინდათ რომ რაღაცა მოხდეს, მაგრამ ნუ არ მოდის ეს სიტუაცია. გინდათ სურვილი გაქვთ, დიდი სურვილი გაქვთ რომ აი რაღაცა დადგეს ეს მომენტი, ეს სიტუაცია, შეაბიჯოთ ნაბიჯი, მაგრამ არა და არ მოდის. მოდით ვნახოთ, რა მოდის თქვენკენ. ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Რა სიტუაცია მოდის თქვენკენ, რაც გეჯიუტებათ? Აბა ვნახოთ. Რაც არ მოყვებათ, აი თქვენს ნებაზე. Რაც არ მოყვებათ თქვენს ნებაზე, სად არის ის სიტუაცია გაჩხერილი, ასე ვთქვა, თქვენს ბედის ხაზზე. Და ვნახოთ, აბა რამდენად შეიძლება, რამდენად გაქვთ შანსი, პერსპექტივა, რომ თქვენ მოიზიდოთ ეს სიტუაცია, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. Ვნახოთ. Თქვენი ფიქრიანი მდგომარეობა ჩანს ეხლა, აი ნახეთ, როგორ ფიქრობთ, როგორ დაარდობთ, რა იქნება, როგორ იქნება რაღაცაზე. Როგორ დაარდობთ, გეფიქრებათ ძალიან. Არა და აქვე გაითვალისწინეთ, რომ ეს არის 10. 10-იანის არკანი, რაღაცა იწყება, რაღაცა ცვლილებების პერიოდია. Ამას თქვენ ტკივილებით განიცდით, იცით, სულიერი ტკივილით. Და რამდენადაც განსაცდელი არის ჩვენი ბიოველის და ჩვენი კარმული ბალების შესანიშნავი გამწმენდი, სავარაუდოდ თქვენ გადიხართ ახლა ამ პერიოდს, როცა რაღაც წმენდები მიმდინარეობს თქვენ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს ტკივილებით ხდება, ტკივილის ფონზე. Აბა ვნახოთ შემდეგ რა მოყვება ამას. Რა თქმა უნდა, ეჭვიც არ მეპარება. Აქ ჩანს სამიანის თასები. Აი ნახეთ, ამას მოყვება თქვენი დამშვიდება, თქვენი დაწყნარება, თქვენი გაწონასწორება და თქვენთან ერთად კიდევ ვიღაცა ზეიმობს, ვიღაცა. თითქოს ერთად აღწევთ, ან ვიღაცა გეხმარებათ აი ამ სიტუაციაში. აბა ვნახოთ, რა მოდის აი ახლა, რა გიახლოვდებათ თქვენ? თქვენ გიახლოვდებათ წარმატება. Აი აქ ჩანს თითქოს სახელმწიფო სტრუქტურა, თითქოს რაღაცა დაწესებულება. ეს არკანი შეიძლება რამდენიმე მნიშვნელობით განვიხილოთ, აი ეს. Შეიძლება ეს იყოს ახალი სამსახური. Შეიძლება ეს იყოს რაღაცა სამსახურში დაწინაურება, ხელფასის მომატება. Ეს არის კიდევ რაღაცა შემდგარი, უკვე ნაბიჯი რო გაქვთ შემდგარი, რაღაცა წარმატების გზაზე. Და ამისთვის არის ამისთვის გაქვთ რწმენა, შემართება, ენერგია და ყველანაირად აი მონდომებული ხართ, რომ აი ეს განხორციელდეს. Რა თქმა უნდა, ესე იგი, თუ არის რწმენა, თუ არის მონდომება, უკვე საქმის ნახევარზე მეტი უკვე ჩათვალეთ, რომ მიღწეულია. Აბა ვნახოთ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ. ეხლა თქვენი მდგომარეობა, კი ბატონო, ეს გავიგეთ, სულიერ მდგომარეობა ასეთია. აქ ამოდის, კი ბატონო, სულიერი მდგომარეობა და ფიზიკური მდგომარეობა. გასაგებია, ნახეთ. გეფიქრებათ, მოკლედ, ეხლა რაღაც ისეთი სიტუაცია გაქვთ, შეიძლება ითქვას დათქმული ხართ, არაფრის კეთება არ გინდათ, მაგრამ როგორც გითხარით, მომავლიდან მოდის ძალიან კარგი ინფორმაცია. ეს არის სამიანის თასები და ეს არის სამიანის კვერთხები. წარმოიდგინეთ, სურვილი, წყლის ნიშანი, თასები წყლის ნიშანი და კვერთხები ცეცხლის ნიშანი. თქვენი სურვილი არის და თქვენი ენერგია. Ანუ მხნეობა და თამამად შეგიძლიათ ნაბიჯების გადადგმა. დამშვიდებით, დაწყნარდებით. მოდით ერთი ეს მაინტერესებს, აი ამ სულიერი მღელვარებიდან გამოსვლა. Როგორ ჩანს, სულიერ მღელვარებიდან გამოსვლა. სულიერ მღელვარებიდან გამოსვლა.
Ragața perioadei dacă debat, unde dialogul. Arvianis argani, arvianis monete picians. Didi mod pine bit, mod pine bacir debat, cu enehla, unde gați on astordet, unde dați un ardet, unde dam șvitet. Moit pinet, mod pine bit, cu en holot moigept. Ez da imax orat. Mod pine bit, cu en moigept. Holo, revare bit, pidikit, da apcolept. Musaudneți armatebiți muahlovebas, și anelept ai în proceseps, dar garda mi se sagutar tafsat sa avnept ho, cu ens fizicul sau sa, cu ens ulier sau sa. Ragața perioadei unde gavides. Ese ginahe trahteva, cu ens horeba și itreba tsulile bebi, didi tsulile bebis perioadei itgas, cu ens horeba și tkiviliani, tkiviliani tsulile bebis. Itreba ahali perioadei, ai roțac osmiur, da mizieri, energiebi, ertueba ragața tkveni, Pedihblis dalagebași, arises, muit pinet, damșvitit, dați gnardit, dați sadet sam aros, rom dalagost cu enit hovreba. Tcuen dați gnardit. Gați on astorit, monahet, ai ragața și naganit ertili monahet, ragața sa cutar tau și rom, harmonizireba muahtinot, gați on astorit. Mi-a dat cu enit pedi sam aros, da dalag deba pe la peri. Mghevarebit pirikit upro aghelvebt situatsias da mghevarebit shianelebt ai am tsarmatebis shemoslas. Shemdeg vnakhot ekhla am tsarmatebis miqtsevis mere tkveni kmaqopileba. Am tsarmatebis ai rats chans nakhet es ori samiania movida samianis tasebi da samianis kvertkhebi zalyan zaintereso kartia svata shoris. Vinț mismes, ehla, ușa, ușa, lot, vinț mismes, imistuis ares, es imitoro, misgan modis, quelaze ahos, quelaze, ai, visganas, quelaze, actiurat modis, informația, imis informația, es. Vințare da interesevul, ehla, amiti. Anu, ramodis, kvenken. Risi mihce va șegit liat. Rasat eci idave bit da armodis. Sadaris est armateba. Ai acaris est armateba. Abonahot. Როგორ ხედავთ თქვენ ამ წარმატების მიღწევის შემდეგ თქვენი კმაყოფილება? Ამოვიდა პირველი არკანი მაგი. Nahet ehla aseti situatsia, vigatsa an ragatsa situatsia gecinaagvdegebat tkven. Qvelapers miagtsevt, magram aris ragatsa tsqalkvesha dinebebi, romlebits am dros tsamoqopen tavs da gaaktivurdebian. Ai esets unda gaithvalisinot. Anu ese igi, tkven or flangze mogitsevt brzola, erti tsarmatebis miqtsevistvis da meore, rom tsqalkvesha dinebebi, anu mocinaagvdegebi. Gana iaragot, damșvitot, dațcnarot, gana neutralot. Hogesmit, ai ramhela diplomatia sa ciroc horebași. Horebariș, adragis tamași. Sa survelia, pa la micodeș, adragi. Itim hela sibrcnia. Ezer, horebi se uli sibrcne. Datkoen uprog argat gecodinivat. Meri ra variant și rogor, gahvidet, rasulebi gahagetot. Akcian smoglet, ezeti situația. Kvertkhebis kera da khmlebis mepe chans. Khmlebis mepe vigatsa mamakatsi romelits aris problema tkven tskhovrebashi. Es mamakatsi ar aris patara asakis. Es mamakatsi aris shemdgari pirovneba, nu ragatsa tskhovrebis ragatsa natsilzo gaovlia, dabrzenebuli adamiani ragatsa mzime gansatsdelebi ro gamouvlia da arari moklet rai arari khasiatze. Arari განწყობაზე ხასიათი აქვს გაფუჭებული, ცივი ადამიანია, ცოტა არ იყოს დესპოტიც. Ნახეთ. Აი ეს ადამიანი დგას თითქოს, რომელიც ცდილობს რომ ხელი შეგიშალოთ. Ხო, დამავიწყდა მეთქვა რომ ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. Როგორც მაგი, ჯადოქარი, აი ისე დგას ეს ადამიანი თავისი უარყოფითი ენერგიებით თქვენთან მიმართებაში. Titkos undaro kheli shegishalot. Aba vnakhot ai am fonze,
am ponzet când răsici alt rogor răs moi mukmede de tabamna hot. Când ce anhart zălien subta solisă damian da sam arostuiz zălien misaghe bipirone ba. Amas chehedet. Când gagaciniat umtavresi iaragi. Am cât scomax unari da ușat aici răgază orcopite energie bide mukmede dost când ze magram. Când uprozlier iaragi gagaciniat ra gazaghebi. Romelic, armodgen, samarodan, dacvas. Asetip irovneba samarod, zalianu ars. Helis gulziat arebs. Gansat stelši, hvela nairate hmareba, amazemeti da hmareba ragindat ho. Vera pers vergahteba, aies irovneba tu e situația. Șelba es moviazrot rogot situația, dama prolebeli. Șelba moviazrot rogot irovneba. Romelic stilops, rum helișe gishalot. Magam tkven veșe gishlit, hasimtor samarod kventan. Საერთოდ, დაიმახსოვროთ, როცა ადამიანს უჭირს ყველაზე ახლოს არის მაშინ სამყარო მასთან და გაგვირდებათ. Აბა როგორ გადაალახავს ამ სიტუაციას? Და იმის მიხედვით გეხმარებათ, როგორც იმსახურებთ. Აი ესეც გასათვალისწინებელია. Როგორც იმსახურებთ. Რამდენადაც თქვენ გახსოვთ, აი როგორც თქვენ გახსოვთ სამყარო, ისე ახსოვხართ თქვენც მას. Როგორც თქვენ აფასებთ სამყაროს დახმარებას და სამყაროს უზენაეს ძალებს, ისე გაფასებთ სამყარო თქვენ. Ანალოგიურად, ბუმერანგის პრინციპით მუშაობს სამყარო. Არაფასებთ, არ გწამთ მისი არსებობის, არც სამყარო არ დაგაფასებთ და არც ის არ გიწამებთ. Აი რაღაცა ეს და ეს ძალიან გასათვალისწინებელია, სხვა ეს სულ უნდა გახსოვდეთ. Იმიტომ რომ სამყაროდან მოდის უზარმაზარი ენერგია, სამყაროდან მოდის უზარმაზარი დახმარება. Როცა ჩვენ გვახსოვს სამყაროს არსებობა, მასაც ვახსოვართ ჩვენ. Თუ ჩვენ მივივიწყებთ მას, ისიც მიგვივიწყებს. Ესე იგი, აქ ჩანს ადამიანი, რომელიც არის ნამდვილი სამყაროს შვილი. Ანუ თქვენზე მაქვს საუბარი. Ეს არის სუფთა სულის ადამიანი. Მიამიტი, უეშმაკო, კეთილი. Აი რამდენჯერმე რომ გადაუარეს ცხოვრებაში და დადგა ისევ ფეხზე. Სამყაროს დახმარების წყალობით დადგა ფეხზე და მოდის დღემდე ასე. Და დღესაც გექნებათ თქვენ დახმარება. Ანუ თქვენ აღწევთ რაღაცა წარმატებას, მიუხედავთ რაღაცა წინააღმდეგობისა და ვნახოთ ახლა აი ამ კეთილშობილ ადამიანს როგორ ეხმარება სამყარო. Არაჩვეულებრივი ინფორმაცია. Არაჩვეულებრივი ინფორმაცია. Ცეცხლის ენერგია, ეს არის ცეცხლოვანი ენერგია, რომლითაც სამყარო თქვენ გეხმარებათ. Თქვენს წინაშე, უბრალოდ თქვენ გახართ იმ ასე ვთქვათ, კარების წინაშე, რომელიც გაიხსნება და ეს იქნება სურვილის ასრულება. Ეს არის ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხები, თქვენი საოცნებო, თქვენი მიზანი, რომელიც იქნება მიღწეული. Minda roa ehla aka movigo randomi arganis udamajriala emotsiebisgan imdenat iseti zalyan shamejtavi informatsia tsamovida amas shekhedet ai eseti programa shedga tkventvis satitavot mia agetseret qela es aris armatebis migzeva es aris rom tkven vigatsa gugulshe matkivrobt vigatsa gverdit gidgat თქვენთან ერთად ზეიმობს ვიღაც, ან შეიძლება რამდენიმე ხართ, ვინც ზეიმობთ ამ საქმეს. Ეს კი თქვენ ხართ სუფთა სულის ადამიანი, რომელიც სამყაროს ძალიან უყვარს და გიჭირავთ ხელში გასაღები. Ეს გასაღები არის სწორედ ის სიმბოლო, რომელსაც წარმოადგენს სამყარო. Თქვენ აი ამის საშუალებით გადაირჩენთ თავს. Და ბოლოს სურვილის მიღწევა. Თქვენ გამოდიხართ აი ამ ჩიხიდან, აი ამ რაღაცა გამოვალი სიტუაციიდან და თქვენ ცხოვრებაში დამდგარა მომენტი როცა თქვენ უნდა ბოლოს შვებით ამოისუნთქოთ, უკვე არის ეს დრო მოსული თქვენთვის. Რამდენადაც ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, სულიერი ცვლილებების და ფიზიკური სულიერი ცვლილებების პერიოდი, დიახაც კარმული ცვლილებების თუნდაც, აი ესეთი. Ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის, შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ და იმუშაოს მან თქვენს მიმართ. Თქვენთან მიმართებაში აი ესეთი პროგრამა თქვენთვის გაიშალა 78 კარის ტარო შესანიშნავი ძალიან ინფორმატიული ძალიან კარგი ლამაზი ილუსტრირება
Didi mădloba rom miqoret shemokargebo, didi mădloba rom mismineț. Tkveni mqopebodit taros arxze. Da tema iqo aseti, risi miqzevats gindat. Tkveni chanapikrebis miqzeva, sirtuleebi, sad aris tkveni chanapikri. Bolos da bolos, ratom ar modis tkven tskhovrebashi. Tkven qualapers miaghzet, miuxedavat tsinaghdegobebisa. Mina miuxedavat tsinagh კონკრეტული პიროვნების შეწინააღმდეგებისა ან კონკრეტული რაღაცა სიტუაციის შეწინააღმდეგებისა და წალქვეშა დინებების არსებობისა თქვენ მაინც აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. Სამყაროს შეწევნით. Იწამეთ სამყაროს უზენაესი ძალების უფალის. Იწამეთ შემოკარგებო. Ვეძახით უფალს, მაგრამ ეს არის უზენაესი ძალები. Თუ გინდათ ღმერთი დაარქვით, თუ გინდათ უფალი დაარქვით, მაგრამ ეს არის უზენაესი ძალები, რომლებიც ყოველდღიურად გვეხმარებიან ჩვენ. Gwexsomebian, gwexsomeba chveni zalebi, masats gwexsomebit chven. Ai es daimasot, es ari axioma. Rats upro khshirat gagaxsendebat samqaros arzeboba, samqaros upro metat exsomebit chven. Upro metat da upro met dakhmarebas, dakhmarebis khels gamogitsodebt nebismier situatsiashi. Ase ro chemokargebo gaxsodet es. Gamoxate tkveni maglireba videos kvemot da like-et da atskapet. Titulo tkveni like-i umnishnolovanesia. Pirvel rikshi tkventvis, rotsa aseti informatsia modis. Es ari ubrod madlierebis gamoxatva. Madlieroba unda gamoxatot qvelaperši. Rotsa gznobt rom es ari khvtis madli. Unda mivechiot amas madlierebis gamotkmas. Madloba. Aise. Madloba tkven chemokargebo, rom miquret, rom misminet. Gamoițeret taros arhi, visat ar gamoițeret, rom ar gamoițeret, ai esiti sajaro gașlebi, da zogger, nu, sasargeblo rčevebi, mi-au fi croprum, es sasargeblo rčevebi, rasat me geonevit, ce mi gamoițele bitan, rat kmaunda, da, tchorobiseuli, ai ragața, da, urebe bitan. Rachehva personalurat taros gardis gașli surul tatui, ce gasenet, ce telefonis numer, schutit schratschra, schutit schvidi schvidi, sami otri sami, vime ureb, schutit schratschra. 577 343 დამირეკეთ დამიმესიჯეთ დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე ტაროსთან დასვათ შეკითხვას და მიიღებთ უშუალოდ იმ თქვენ შეკითხვებზე პასუხებს მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე